დღეს შევიჯიბრებით სხვადასხვა მინი ჩელენჯებში და დამარცხებული კი გააკეთებს საშინელ საშილს. თუ გწუხთ მეტი ჩელენჯი რომ მე დაიკავ გადავლო და უცხო თავიდანვე ვიდეო და ლაიკი და გამოიწერო ჩემი ახ და ვისახეთ. მოდი დავიწყოთ. პირველ თამაში უნდა დავატრიალოს ბოთლი და თუ კი მე ბოთლი დავსვი ვიწყებ ჭამას. ამასობაში დოთიაშვილი ცდილობს რომ დაატრიალოს ბოთლი და დასვას. მოგებული იქნება ის ვინც პირველი დაამთავრებს თავის ბურიერს. Ჩათხა? კი. მოდი ერთამდე ჯერაი დაწყებაზე. ჯერაი. აა. დავი. აა შეჭამას იწყებ მე. აა. დავი. Dosu kaligaoshi dasu. Mame no. Mogoyo. Pushan. Egal. Where are you going to shoot out? Oh. Anya! Esto no burger ye. Pushan. Sagore de eso, sagauro. Ana. Ana, sagde, ¿no? მოშა, ბიჭო ეგი. ძალიან ცოტა გამჭავა იმენა. არა, არა. დაფრიალე შუბა წახლი. არა, მოშა, ბიჭო, მოშა. ეგრე, ვა. არა. არა. აი, არა. ოღ, ოღ, ოღ. პონტი არ არის. ხო, და დაკინა. ვაცი, მე ყავა მოიღე და მაგითა. და რა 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 რა. და რა რა რა. ვა! ტი! არა შენი. არა რა რა. ვა! არა და დაკინა. მაგითა მულია და დაკინა. აუ, შემეჭეროს. მოვდები. დიდი. გამოდენ და თარო გეცნება საშინება. მოდი, მოდი. არა! კარტო, კარტო, მოას უნდა ვიტროზე. რა შეჭამე დიდი ბიჭო. ეს how fuck. ბოლოს ამ ეგრას და გიჭერებ შევიტერე. აკეთე და. ყული და თადო. ვაი მე წელა თუ დაგავიდა. არა, მე რამდენი იმ მომივიდა და ჯერავა ხო. ძალიან ცუდი ცუდი იდეა იყო, რომ დიდი ბურგერი ავიღეთ. ვაიმე ბიჭო, მეზარჭამდი ბურგერი ვარ. შემდეგში დაწერეთ კერძები, რეებზე კიდათ რომ გადაიღოთ და უესწრებით რომ რაღაც საინტერესო კერძებზე გადავიდოთ ეს ჩელენჯი. და სხვა ჩელენჯი რა მოვიფიქროთ. ან ეს დაარ მომიწონა ეს თამაში, მაგრამ ცუდა ხო არა. თითქმის ერთდროულად დავამთავრეთ, ამიტომაც სამართლიანი რო ყოფილიყო. გვექნება ესეთი ჩელენჯი. ესე იგი, ტოლადის კაღაც დავატრულალებთ. კაღალზე იდება ჩიქა, რომელიც არის სავსე, გალიპლიპებული. დასაწყისში იქნება ხახვი, ჯინჯერი, კვერცხი და ნახევარ ეტაპს თუ გადავლახავთ, მერე მოვა 5 ლარი, 20 ლარი და 100 ლარი. 1000 ლარი. საშიშელს პრინციპი ჩვენ თვითონ რომ გამოუნახავთ, მე მგონი თუ ვერ შევასრულებთ ამ ჩელენჯს. თავარი ადგილში ვიკარო ჩემი ნახევრის მეტზე გადახვიდე რა. აქამდე თუ მოყვედი 100 ლარი უკვე გავაკეთე. ჯერი რამი. ფიქრობ ზატო აკეთე. აი, კაი, კაი, ზა დაგაკვირდები. აი, კაი, კაი, კაი. ვიდეო, ეგრევე, და რა წავადია ჩინება. აა, წული, პირი, დაიცი, დაიცი. ხახვი. აა, ეხლა რომ წავაგო, ცუდია. ეხლა თუ წავაგე, ხახვის ერთი მოკვეჩა გარანტირებული. სული თამაშებ ორჯერ. ნიკა შეუძლია რომ ორჯერ სადოს. არა, არა. დიდი გაიქნოს. აი, გაი. გაი, გაი, ორჯერ და გაიქნო. გაი, ხავარაკტა. ჩვენი. გაი, ფაკ. აბა, იმენა ხახვი გააჩერე. აი, ხახვი რა. სული უსტაზეა. ხახვი ჯარ უყარს და. ადამიანის და ხახვი. აბა, თან 4 ლარი გასდა ეხლა 5 ლარი. გაზრდა და შენ გინაცა? აუ, აბსურდია, ფუ. არა, მაგრამ მეოცე და კაი და დაყვა. აი მე, ბოლოში ფასურია. მაგრამ და იყოს, გადაყვამე, გადაყვამე, შენ შეგიძლია, შენ. რისი გამო? სიმწარე ბოლოს ამოიღო, ხო? კაი, ჩემი ჯერია. მე ვიდეოებში როგორც მინახია. გილაკეთები? აი, ცადე. არა, არა, არა. ნელაგაჩი. ფუ. კარგიო? აა, დაიცა, ცოტა დაიცა. რა დაიცა? გეურები. გეურები. და ვიდა აა გეურები. ეე, მოწავიღო. ყოლა, ყოლა.
ფულად როგორ ერთ-ერთი ვერ მოახცე. მოახცე ბიჭო. მე ფული მინდა. დავაი, დავაი, დავაი. და სამყაროს ბიუჯეტი გამოყო. პოსორი არ ყოს და პოსორ. მომავალ პოსორ მაგამო. დაიცა, დაიცა ბიჭო, ნახე. ერთი წამი, დაიცა, მომაქვს. არა, რა გამიდიე, კვერცხი, ოჩა, აკ უჭონ. დაიცა, ოი, ვიროპლენტა. ჯი, ანუ, წარეს და ეგეთ რაღაცებს ვერ ვიტან, მაგას გამოვცდი. აუ, ეხა არ ხარი ძანაძნელი. აა, დაიცა, ისეთი ბარერია. კაი, ბიჭო, წამოიღო ბოლომდე. სათანი მოიგო. პუშენ ხუთია? აა, გადმოცდა ხო? შუაშია. აი, ორივე რო მოიგო. ჰა? ორივე რო მოიგო. აი, ჯანდაბა, სა ორივეს მოიგე. მე პრობლემა არა, ქუთლაზე ყოლა. შეგიძლია, შეგიძლია, სა, შეგიძლია. მის ვერე ძაა თუ და თუ ყოი. კაი, ეს როგორ გოგო ხო დაღა? ჩა. აა! აუ, თავიდა, მოარ გაწდა. ჩა. დაიცა, ეხა ეს როგორ უნდა დავდივა? კაი, რაც არის არის, ხო? ფუ, ბიჭო. მაგარი საშინელება. თან იმენა წო წო. ერთი არ აი ნუ გატაგოთ მე რომ ნახევარი დავლია არ გამოდის რა ნიკასთან ხახვი აღარ არის იმიტომ რომ ხახვი უკვე ჩამა აგარი ხახვი არ გაიჩინო ვაფშე და ნახე ერთიანად წამოიღე წამოიღე გააჩერე გეხმარები დაჟე რა გინა ოპა დაიძრა ვა ხუთორს როგორ ჩამეფუშა ბიჭო ასე და ეს გორა უნდა ავიღო დიცილით ჩააგდებს. აქ სიგმაიდით გამიკეთ, მე არ გავიჩინებ და. ეს კოპიაი თუ დამატო, ისე მღერიო. ლურ მობაც ბაჯებს არა ნენება. ინჯეს ავაცილო თავარია და. აი აქ არის მაგიდის გადამასავით რა და აი დაახლოებით ამ ადგილას და ძალიან რთულია. მე სადაც წამეკცა. მე მგონი შეცკვერცხი და ხუთნაირი წავა. თავარი ნელა. ჩავარდი, ჩავარდი. ჩამოვიდა ბიჭო, ნახე იმენა ჯიპი ყავს. თავარია ნელა. თავარია ე ასლარია ზიგე ბიჭო. ალა. ჰუ. შეგარშე უბერო გატულო პარაკო. დაგლი უგლი. გალი უბერო. არა. ასიადი. არა. ასლარი მომიჭე ვიკაი. დაი თუ გადაიქცე. არულოდი პირადი შეწავა კი აი ამას არულოდი. მართლა ყოჩო. ესე იგი 5 ლარი და კვერცხი მაკლია მე. დანარჩენი ჯინჯერის და კვერცხის საფხე მაქვს და 20 ლარის და 100 ლარის მოგება შემიძლია. კი ბატონო. ვა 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 ძალიანო. არა ძმა. ძალიან ცუდა მეუბნება ესე. რა არის? შენზე იბაზრეს. მინი ბაზრა. პერა ვიბაზრა შენზე. ამაცინებს ახლა რაღაცა. აი აი მაგარი კავში და გავში და აა დაი ნახე გადახტული ვიცით ეს ნორმალი ნახე რა გაგი კიდევ რა მოხდა არა ძმა არა არა აუ ეხლა ვაუ ვაუ ე რა გინარდო აუ ეხლა ჩავიდე პოსტა მეტი არაფერი არ მინდა ეხლა ჩამოხედე შენ ძალიან მინდა ხო არა სწრაფა ჩამოვედი ვაი მოიცა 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 აუ აუ რამდენი დაიქცა უკა ჩემი ეხა უჭოლი დაიხება გაიხიე ჩვადე აი ჩვადე აი ე წავაგეთ ჩვადე აი რა დაგი ბიჭო ასლანი და ხახვით მირე ხა ასე არა არა მოდი მოდი რა მოდი მე დაიქცე ბოლო ბიჭო აი მინდა რა არ მინდა ბიდი ბიდი კაცო ბიდი კაცო კარგია კარგია ე ვაი აი ძმო აი თავდავნი აი ტუალეტის ქაღალდი გული მოგაგები და ბოდი იყიდე ტუალეტის ქაღალდი მოიგეთ ასლანი ბიჭო სპონსორები და მეგობრებო, შემდეგ ვიდეოში კომპანიები გაგოჩნდით. აბა, ფილოდებით და ტუალეტის კანალის ჩანჩი რა წაგა. რა მოიქნება ტუალეტის კანალი. მაინც მოკლედ მომონ გამოიმარჯვა რა. ტრაქტორზე როგორცა. ბოჭალი. დღესაც სულ ეს ყوار დაგავიწყდეთ გამოკვეთ სოციალურ ქსელებზე, YouTube-ზე და ასე შემდეგ. აი რავი, IG მეგობრებო, ახლა შეურივე. ყველაფერი ახსენებაში იქნება. დააკეთე, გავუჭერ, ხარ ხი წავა. ოჭო ზომ ზომ. წავა, წავა. რაღაც ზოსია, ხა. დაფინანსო თავს.